მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ნიკა და დღეს ვხსნით როგორც ხედავთ Brawl Stars-ის ვიდეოს და მეგობრებო დღეს ვითამაშებთ მორტიზით, კოლეტით და სურჯით, რადგან მორტიზი უნდა ავქაჩო 20 რანგზე, კოლეტი და სურჯი კი უნდა ავქაჩო 15 რანგებზე. კაი, მოდით ერთი ხელი შევარდოთ Brawl Ball-ში, თან ასევე ქვესტი გვაქვს, დემეიჯები უნდა გავუკეთოთ და ერთი მოგება აღარ მინდა და მორტიზს ავქაჩო 20 რანგზე და მერე გადავალ კოლეტზე და სურჯზე. მათკენ არის კაქტუსი და ასევე ლოუ. ტიკიც იმათკენ არის. მოდი ავიღებ აქ ბურთს, გავიგდებ წინ, წავყვები, მაგრამ აქ მომკლავენ ახლა მგონი დიდი ალბათობით. არა, გადავრჩი, როგორც ჩანს. კაი, აქ დავიჰილები ახლა მე, თორე ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ძალიან თავზე წავიდნენ ეგენი. და იმედი მაქვს მოვიგებთ და არ წავაგებთ. საბოლოო მეჩი იქნება. იმედი მაქვს, ახ ვეღარ გავედი. მაგრამ ეგ არაფერი, არ ვიმჩნევთ. აუ, მორტიზი მყავდეს ახლა გამაქსული. აი, მოდი ესე ვქნათ, ესე ვქნათ და ესე ვქნათ და იმედია დაიჭირ თქო და დაიჭირა. კაია. გადააგდო წინ და აქეთ გამოვეძლები, თორე მომკლავენ ახლა. მოდი ავიღებ ბურთს აქ. აუ, ამ სპაიკმა გაღუნა თავისი იმეებით, თქვენი თავისი სუპერით. და მომკლავს ახლა. გადავაგდებთ ეს. კაი, ვნახოთ, იმედი მაქვს მოვიგებ და საბოლოო მეჩი იქნება ეს. იმით თამაშით, რა ქვია. აუ მორტიზით, ხო? და მოდი აქეთ წავიდეთ თქვა, მაგრამ რას წავალ აქ ლოუ და სპაიკია და ასევე ტიკი იქ. ახ. ეს სპაიკი ძალიან ტვინის მჭამელია, რო განელებს სუპერით. აქ არიან, ბუჩქებში. გითხარით, ბუჩქებში კემპერობენ თქო. მგონი ამ ხელით წავაგებთ, არ ვიცი, ნუ ჯობია ვერ თამაშს დაველოდო. მაგრამ თან შევეცადო გოლის გატანა და აქ გოლია. გოლია. გოლი! არა! ცოტა ფუ ეგ როგორ არ გავიდა? ცოტა ქვია მართლა, ბიჭო, ეგ რანაირად არ გავიდა. ეხაც თუ ვერ გაიტანა, გავაფრენ. კიდევ კაი. რამის გავაფრინე ბიჭო, ის გოლი როგორ არ გავიდა? მაშ. კაი, მოვიგეთ ეს ხელი და ავქაჩე 20 რანგზე. იე, easy boys. ცოტა კი გაგვირთულდა, მაგრამ ეგ არა. ესეც ჩვენი მორტიზი 20 რანგზე. ეხლა გავიდეთ და ავქაჩოთ სურჯი. ასევე გთხოვთ შემოხვიდეთ ჩემს კლანში, YouTube-ის სასტავი, ვინც იუთუბერები ხართ, ხო ისინი შემოვიდით. აქ მარტო იუთუბერები ვართ ახლა. გეგაც აქ არის და ჩემი მეგობრებიც აქ არიან, ხო? და მოდი ახლა შევიდეთ სურჯით. Brawl Ball-ში ისევ და ავქაჩოთ სურჯი. ამის მერე ვითამაშებთ კოლეტით და ვნახოთ რა გამოგვილა. იმედია ავქაჩავთ, იმადაც სურჯი ყავთ და ვნახოთ. სურჯით დიდად გამოცდილი არ ვარ, არ ვთამაშობ ხოლმე, უფრო მორტიზით და ეგეთი ბრავლერებით ვთამაშობ. და ვნახოთ, სურჯის არ მომწონს, მარტო რომ თავიდან ძალიან ნელია. იმათი ან სურჯი უკვე მეორე ლეველზეა დააპგრეიდებული და იმედი მაქვს გოლს გაიტანს აქ ჩვენი ანი ახლა. ხო არა, არა უშავ. კაი, როგორც ჩანს ვერ გაიტანა გოლი, მორგის აგერ მაქსი, მაგრამ რისი იმედი აქვს, არ ვიცი, გადავაგდოთ და ავხტე. იმათიანი სურჯი უკვე მესამე ლეველზეა დააპგრეიდებული, ჯანდაბა. აი მოდი აქედან, აუ, აქ მაქსი შემოეხ. ოპაც, ფუი, მომკლეს. ვერ გაიტანონ რა. ეგ არის გადავრჩით როგორც ჩანს. ავხტეთ აქ, ესე. წავედით ახლა ავიღებ ბურთი და წავედით წინ. მაგრამ აქ სურჯია. გადავაგდებ ესე წინ. და მაქს ვესვრი, იმედი მაქვს სუპერი ამევსება, რომ დავაპგრეიდდე მესამე ლეველზე. აუ, რა გავაკეთე, სუპერის რატო დავაწევდი ჯანდაბა. მოვკლი და ლეველზეც ვერ დავაპგრეიდი. ვერ დავაპგრეიდდი, ხო. რაც ცუდია. აი არა უშავ რა, ავივსებ ახლოდან სუპერს. რაც იგივე ეს არ ვიცი ეს. სო. ბიჭო, გააწყალა გული რა. კაით, არა უშავ რა მეგობრებო. ვნახოთ რა მოხდება, ვერც არ იქნება აქაც როგორც ჩანს. და იმედი მაქვს არ იქნება და გავიტანთ გოლს და ვერ გაგვიტანენ ისინი. კიდევ კაი აქ ვეღარ მომიზრდათ, ბნევას დავუწყებდი უკვე. ეგ არის, მოკვდა, ავხტი. ავიღე ბურთი, გადავაგდე. არა, არ გაგვიტანოს გოლი. გადავჭდე, იე. არ ჩაკეტო სამანკარები ხა. კაი ბიჭო, ურაბოტია. კარები რო არ ჩაიკეტა, ეხა მერე დაიცავ და ვერ ტაიმის დროს. აუ, მათიანი კიდე სამ ლეველზე დააპგრეიდებული სულც. კაი, როგორც ჩანს ეხლაც ოვერთაიმი იქნება და ჯობია გადავაგდო ბურთი. მოვკვდი, მაგრამ ეგ არაფერი, იმედი მაქვს გოლს ვერ გაგვიტანენ. მე რაღაც არა მგონია რომ ვერ გაგვიტანონ. აა, წავაგეთ, ზო აზრი. ეი, გადავრჩით. არა, წავაგეთ. ვა. <laughs> გადავრჩით ჯერ კიდე. ესე კარგად თამაშობენ ჩვენიანები, იმედი მაქვს მოვიგებთ ამ ხელს. თუ მოვიგეთ ძალიან გამიხარდება. მაგარი გასწორებულში ვიქნებით, თუ მოვიგეთ ახლა ეს ხელი. პასი თუ მომცა კარგს იცავს, პასი თუ მომცა კარგს იცავს. პასი მოგეცა შედალოცვილო ადამიანო. სო მოვიგეთ, იმედია. ვერ გაიტანა ბიჭო, რა ბოტურად თამაშობს ეხლა უკვე ნერვებს მიშლის. ესეთი მოუთი დავხატოთ და ჯერჯერობით გადავრჩით. მიდი ეხლა უნდა გავიტანოთ გოლი, არ გვინდა დროული. ნიჩია არ გვინდა. ავიღე, ავიღე და არტყი. ეგრე მოვიგეთ. მშვენიერია მეგობრებო, მშვენიერია თან ძალიან მშვენიერია. მოდით ახლა შევალოთ სოლოში უდამოში, თორე ზოგჯერ თიმეითები ნერვებს მიშლიან ხოლმე. კიდევ კაი ის ხელი არ წავაგე, თორე გავაფრენდი ბიჭო. კაი, მშვენიერია. ოპა, ჩვენსკენ კიდევ არის ერთი სურჯი, რომელმაც ტყვიებით ძალიან უაზროდ დახარჯა ყუთზე. და ბიჭო, რა გამიკეთა? გაჯეტი ჰქონდა მგონი. აა, გაჯეტი ჰქონდა. მეთქი გაჯეტი არა აქვს, მოდი ავხტები აქ. აუ, მოკვდები ეხლა ბიჭო, რატო შემოვედი სოლოში? არა, გადავრჩი, <laughs> გადავრჩი. წინასწარ ვამბობ და არ სრულდება იმენა. ისეთი ბედი მაქვს. არ უნდა მოკვდე აქ. არა, ძალიან ლოუ ვარ. ჯობია აქ ავიქცე და დავიჰილო. თან ამას ვესვრი ეს. არ დავიჰილები, ვიცი, მაგრამ ვესვრი. რო არ მომკლა ასე და დავალოუო მეც. კაი, დავიჰილები ახლა მართლა ჯობია. მოდი აბა. რა შეგიძლია თქო და მომკლა მაინც ბიჭო, კაით რა. -200 მეგობრებო, მოდი ჯობია რომ თამაში ცოტა თასები ავიმატო და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, ხო როგორც ხედავთ და სურჯი ავიყვანე 292 თასზე და აი ზუსტად ერთი მოგება გვაკლია 15 რანკამდე, ანუ 300 თასამდე და მოდი რატომაც არა მოვიგოთ ეს ხელი, იმედი მაქვს რომ მოვიგებთ, გამოგოლა და ვნახოთ რას ვიზავთ. წინა ხელი ძალიან ადვილად მოვიგეთ, ანუ ადვილი არ იყო ხო? ნანისთან, სპროუთთან და სურჯთან გამკლავება. ერთნაირთი მივიყავით, ჩვენც ეგენი ვიყავით და ისინიც. მაგრამ მაინც მოვიგეთ ოვერთაიმის დროს. და აქ მგონი გოლს გაგვიტანენ? ვერა. კი. ძალიან ცუდი ფენი აქვს და მგონი წავაგებთ ამ ხელს. იმედი მაქვს არ წავაგებთ. რავი, ვნახოთ. უნდა მოვიგოთ ეს ხელი რა, არ გვინდა წაგება. 1-0-ს კი ვაგებთ, მაგრამ ვნახოთ რა იქნება. ჯერ ყველაფერი წინ არის. რამის გოლი გამიტანეს აქ და ხო გავაფრენდი ეგ რო გაეტანა. ჯერჯერობით კარგად თამაშობენ ჩემიანები. მაგრამ აქ გოლი გაგვიტანეს, არა ვერ გაგვიტანეს. ეგ არის მოვკალი, გადავაგდე წინ. შანსი გვაქვს კიდე. იმედი მაქვს გაიტანენ ეხლა გოლს და არ წავაგებთ. მიდიხთ ხო, გაიტანეთ რა. სად მოვიდა ეს ბატი რა? აუ, პასს რატომ აძლევს ჩემი კაი? აქეთკენ ტარა, იქითკენ სენდია. და დავაგდე და ავხტი. არა, ხო, არა, არა გეხვეწები, კაით რა. არ მაწყობს წაგება, თან მაგრა არ მაწყობს წაგება. პაიპერათი რატო შემოდიან აქ რა? ახლოდან სუსტია და აიღონ ახლოდან ძლიერი ბროლერი რაცაა და რა გააკეთა იმ ბატის თავმა პაიპერმა? ვერ აქვთ ხო? ჯანდაბა, კიდე წავაგდეს ხელი. კარგით რა, კარგით რა. ჯანდაბა. უნდა მოვიგოთ ახლა კიდევ ორი ხელი. იმედი მაქვს მალევე მოვიგებთ. და მერე ერთი კოლეტითაც ვითამაშოთ და კოლეტით ავიყვანთ. ეგ არის მოვკალი. აქ წესით და რიგით უნდა გაგვიტანონ გოლი. მაგრამ ვერ გაგვიტანეს. აა, მაქსი ცოცხალი ყოფილა. მაგრამ მაქსმაც ვერაფერი ვერ ქნა. მეორე ლეველზე დავაპგრეიდდი, რაც მშვენიერია. მოვკალა, არა მომკლა. ჯანდაბა, ეს ძალიან ცუდია. აი ვნახოთ რას ვიზამთ. ამოჩქარა, ავხტი, დავახტი, მოვკალე. მშვენიერია. მოკვდა ეგეც, რაც მშვენიერია. და იმედი მაქვს გოლს გავიტანთ და მოვიგებთ. ვნახოთ რას ვიზავთ. მოგეთ მეგობრებო, ჯობია მგონი ძალიან დიდხანი რო არ გამოვიდეს, დავაპაუზებ კიდევ ვიდეოს და ამ ხელს მოვიგებთ და დაგიბრუნდებით. არ აქვთ ხო? არ გაგვიტანონ? ეგა მშვენიერია. კაი, დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო და გვაკლია 4000 ღა. ამის ასაქაჩად, სურის ასაქაჩად, ხო და მოდი შევიდეთ კიდევ ერთი ხელი და იმედი მაქვს ამას მაინც მოვიგებთ. ძალიანია სურისა კოლეტის აქაჩვა და იმედი მაქვს მოვიგებთ. აი ნახოთ. ბიჭო, განგრია. რატო დახარჯა? მაგას უგუნელად დამაკლებ და მაგით ხომ ეს? ჩანჩდება. ლოლ, ბოტი. მაგრამ ბოტი ვეძახოდა, ეხა მომკლავს ეს ნანი. კარგით რა, კარგით რა. სულ მე რატომ მკლავთ, რა დავაშავე ასეთი? კაი, 7000 ღა გვაკლია, მესამე ადგილი გვყოფნის. და ვნახოთ, იმედი მაქვს მოვიგებ. აუ, აქ ტყუთები რატო არ არის? ნელია სულ. აი ეს ყუთი გავხსნათ მაშინ და დავჯერდეთ ამ ერთ power cube-ს. ესენია და არ ვაპირებ გადასვლას, რაც ნანის და აქეთ კიდე ნანია რა იყო ბიჭო რა ნანების აქაჩვა მოგინდათ? ეხა რო ვერ მომკლა ეს ნანი გავაფრენ. ბიჭო მომკლავს ეხა ესა. აუ ის კი არა ეხლა ეს მკლავს ჩემი სენდი. გავარტყე ერთი. მოდი, მოდი. კაი, მოდი ჯობია გავურაშოთ სენდის თქო და ძალიან დამალოვა. ლოუ ვარ, ლოუ ვარ. ძალიან 2-1 power cube კი გვაქვს, მაგრამ ვიცი მომიგებს. კაი, დავაპგრეიდდები მეორე ლეველზე, რაც მეტი დავაკლო. სულ მეც აკლებს? სუპერი. გამოყენების მერე. აა, არა. არ აკლებს თურმე მეც. კაი, არა უშავე რა, რაც მთავარია მოვკალი ისა. სენდი და აქეთკენ კიდევ ერთი სურჩი ერთ power cube-იანი და ორ ლეველზე დააპგრეიდებული. ვნახოთ თუ გავუმკლავდები და თუ მოვუგებ. წესით და რიგით უნდა მოვუგო, რადგან ორი power cube მაქვს, იმას კი ერთი და არ ვიცი, მომკლა ბიჭო, მომკლა, კარგით რა. 700 არ მომიმატება ეხლა პლუს 3-იო. კაი, 4000 ღა გვაკლია. იმედი მაქვს იმას ვიზავთ, რა ქვია. ავიყვანთ 15 რანკზე. კაი, ვნახოთ რა გამოგვივა. ძალიან დიდხნიანი ვიდეო კი გამოდის, შეიძლება არ დაითვას, მაგრამ ეგ არა. ძალიან ნერვებს მიშლის ეკრანს. კაი, მოდი გავხსნი ამ ერთ კუდს. დღეს კოლეტს ვერ ავქაჩავთ. შეიძლება ავქაჩო, მაგრამ არ ვიცი. სურს რო უეჭველი ავქაჩავ, ეგ ვიცი, ხო? კოლეტს დიდი ალბათობით შემდეგ ვიდეოში ავქაჩავ, მაგრამ არ ვიცი ზუსტად. ეს სურჩი მოკვდა, ეხა აქ კიდე ერთი სურჩია ჩემნაირი. აი, მაგ მოვუგებთ. გამარტყა ერთი ტყვია, მეც გავარტყი. დავაპგრეიდდი მეორე ლეველზე. იმედი მაქვს ეს ნანი მოკლავს. მე არ მომკლავ, ბიჭო, ის მოყალი, გადი გამანებე თავი. დღეს უეჭველი უნდა ავქაჩოთ ეს. რამდენი თასი მაკლია? ოთხი თასი ხა მაკლია, ხო. მე ხუთზე არ მაძლევს ოთხს. სამს მაძლევს ხუთზე. აუ აქ ლუა. ლუა, ლუ. არა, გთხოვ, გთხოვ, გთხოვ სპრაუტ. იეს. მგონი, всё, მგონი მოგვცემს ახლა. ოთხ თასს. არა, გავრაშეთ. ოპაც, ლუ მოკვდა. იზი. იზი 15 რანკი, იზი. იზი არ იყო, ხო, აღიარებ, ეხა მე თვითონაც ძალიან გამიძნელდა, მაგრამ ეგ არაფერი. როგორც იქნა 15 რანკზე ავიყვანეთ. კარგი, მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის გლაკი, რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ასეთი ვიდეო. და ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა, კარგად.